გოგონებისა და ქალების მიმართ სქესობრივი ძალადობის წინააღმდეგ მიმართულ აქციას სკოლით შეუერთდა გორში მოქალაქეები თეატრთან შეიკრიბნენ პროტესტის ასწღიან კამპანიას სოლიდარობა გამოუცხადეს და სისტემური პრობლემების აღმოსაფრთხოებით რეფორმების გატარება მოითხოვეს. ათასი მშობლის მარშის მონაწილეები სახელმწიფოსაგან სისხლის სამართლის კოდექსში გაუპატიურების მუხლის შეცვლას ითხოვენ, რითაც საქმობის არარსებობა გახდება ცენტრალური ამოსავალი. ასევე პროკურატურაში სპეციალიზირებული დეპარტამენტის შექმნას, რომელიც სექსუალური ძალადობის საქმეებს ეფექტიანად გამოიძიებს. Арян, самокалку активист, эби, чони организация Ахалгазарда феминист, эби, ромель са организация, конкретно акция с Горши. Киде Арян, схвакала кеби, сада царис камертули, царис кутайси, твилиси, зубдиди, рустауи, цуэрс, деба. Да, кола, эртитай гиве, идеи с кошвард, гаэрти ане були ром, хмау и маглот, цялдовист, инагм, дек, тазагадуеба с утратром, зал нишнелование, да уйцат чони швилеби, да чони танамокала кеби, им сапт кебискан, ромели царсебов, чони с овальдюр цхоребаши. Пикробром, амакцит, чони вамбобт, чони садкмелс, да, албат, Рауици ძალიან კარგი იქნება თუ ყველა გამოვა და ილაპარაკებს თუნდაც ამ პერფორმანსით და იტყვის რომ ძალიან საჭიროა აი ავიმაღლოთ ხმა მძალადობის წინააღმდეგ რაც არის ჩვენს ყოველდღიურობაში. Горши атаси мшоблис марш шеуртнен арасамтавробо секторис წარმომადგენლების самокалако активистები და მშობლები ვინც აქციაზე დგომი წინააღმდეგობა გამოხატეს გოგონებისა და ქალების მიმართ სქესობრივი ძალადობის შესახებ. Зогадат ми да емисит кварум, зала дома, сакваот мој мата, кој канаши, чоен с регион ши царис, сак зноблат мој мата ебули, да асети акција бит, чоен с урвили арсвам, каму ва пхизлот са зогаду еба, да ми учет меседжи емисарам, да ушвел бели ари, овал гуари, зала дома, да ушвел бели ари, кој канаши, кој ауде сам дени, ам схверпли, ма чори, сара сутровани м схверплеби, да кој канаш тун дару ми кос, кан ми таре були, ше саба мисад, есети форме би ар, унда и кос, да измент алу барат, сам чухар, конда кој канаши, унда ше и цолос, да унда дасудес, зала добис, мискауси, кмедебеби. Шуилиз дедавар, да миндио чем шуилев, да чем мегобре, чем мат мегобре сутхаром, миси ни мартов арариян, Да, уцелебели аром усминот мсхорплепс, да шесот с да схва утхабепс ма утлодебро, дроулат каму идзион хвала дана шаули, ну то обем схорпс марто, да кондет реагиреба дроулат. Эс конкретули акция арис, ану, са информацию хасиат сертем уре протестис, тква цахеца акс, Тумца ეს არის საკმარისი, ეს არის ერთგვარი რაღაც გარკვეული გამოხატულება, მაგრამ საკმარისი არ არის, მაგრამ ბევრი ორგანიზაცია მუშაობს და სამოქალაქო აქტივისტია მიმართულები, თუმცა ეს საკმარისი არ არის და მოუწოდებთ რომ სახელმწიფო უწყობებით აქტიურად ჩაერთონ თალამ პროცესში. ჩემი აზრით უკვე ზედმეტია რაც ხდება და ეს არის კატასტროფა უკვე და მინდა გვინდა რომ დავანახოთ ხალხს რა ხდება, დავაფიქროთ რა შევით ერთმანეთს და იქნებ რამე შევცვალოთ, იქნებ გავერთიანდეთ და ვიბრძოლოთ ამ რაღაცა სცენის წინააღმდეგ. უკვე აი მით უმეტეს ამ პანდემიამ აჩვენა უკვე რა კატასტროფის წინაშე ვარ და გვინდა რომ გამოუცოცხლდეთ ცოტა და მოუფთხილდეთ ერთმანეთს და ვისწავლოთ რაღაც ამ შეცდომებისგან. Конкретული ფაქტებიდან გამომდინარეა უკვე ყველამ ვიცი ზოგადად რა ხდება და უკვე ეს ბოლო დროინდელი თვითმკვლელობები, ძალადობები და ეს ყველაფერი გვიბიძგებს იმისკენ რომ რაღაცა ქმედითი ნაბიჯები გადავდგეთ. Акцията цикли мас შემდეგ დაიგეგმა რაც ქობულეთში არასრულწლოვანმა 14 წლის გოგომ გაუპატიურების შემდეგ თავი მოიკლა 14 წლის გოგო ქობულეთში ბაბუამ 9 თებერვალს საკუთარ სახლთან ახლოს გარდაცვლილი ინახა არასრულწლოვნის მიმართ სექსუალური ძალადობის ბრალდებით დაკავებულ 23 წლის კაცს პატიმრობა შეეფარდა.